საჭრელი სამხედროები ამერიკის მარათონიდან სამშობლოში დაბრუნდნენ. აეროპორტში მათ სოციალურ საკითხთა და ფსიქოლოგიური მხარდაჭერის დეპარტამენტის ახლა დანიშნული ხელმძღვანელი დახვდა. ვაშინგტონში, არლინგტონის ომის მემორიალის ტერიტორიაზე გამართულ მარათონში ფინიშის ხაზი ქართველი მონაწილეებიდან პირველმა უმცროსმა სერჟანტმა ალექსანდრე შამოგიამ გადაკვეთა. 42 კილომეტრიანი დისტანცია მან 3 საათსა და 26 წუთში დაფარა. კაპრალმა ლევან წერეთელმა კი 42 კილომეტრის გარბენა 4 საათსა და 27 წუთში შეძლო. აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის სპორტული ღონისძიებები მათი რეაბილიტაციისა და რეინტეგრაციის პროცესს ხელს უწყობს. ეს არის პირველი შეხვედრა ჩემი ამ ბიჭებთან და ძალიან ამაყივა, რომ პირველი შეხვედრის დროს ასეთ საოცარი შედეგით შემხვდნენ და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც განაგრძობენ მსგავსი პოზიტიური და ხელშესახები უშუალო შედეგების დადებას. ჩვენ ყველანაირად გვერდით აუდგებით თავისთავად. ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაცია იყო პირველ რიგში, რომ მივიღეთ მონაწილეობა, რომ მოგვიწვიეს, მივიღეთ მონაწილეობა სხვა ქვეყნის დაჭრილ დაშავებულ სამსახურებთან ერთად. შესაბამისად, შევეცადეთ მაქსიმალურ შედეგის დადებას.